მოგესალმებით თანამდებობო. დღეს აქტუალური თემების დღე არის, ამიტომ დღეს ჩვენი სტუმარი არის ბატონი გიორგი ქუთაფელაძე, ეს არის საზოგადოება მამულიშვილის პრეზიდენტი, ხელმძღვანელი, ასევე ბიზნესმენი არის, ბიზნეს მიმართულებით არის, ფარმაცევტული ბიზნეს გარშე არის ბატონი გიორგი, ძალიან საინტერესო პროდუქციას უშვებენ და ქართული პროდუქცია სრულიად ქართული და ნამდვილად საინტერესო პიროვნება, რომელიც ეროვნულ საქმიანობაში ძალიან არის ჩართული, ეროვნული მიმართულებით ძალიან ბევრი საქმეს აკეთებს და ყოველთვის ქართველი ერის და ქართველი პატრიოტების გვერდზე დგას და ყოველთვის ცდილობს, რომ ისეთი საქმე გააკეთოს, რაც საქართველოს და ქართველებს გამოადგება. დღეს მინდა ვისაუბროთ, სწორედ ერთ-ერთი თემა იქნება ბატონო გიორგის ხოთაშვილის ამასინახ მე მქონდა ესეთი გამოსვლადი მქონდა ტელევიზიით, როცა გავიგე რომ კოვიდის პერიოდში ჩვენი კლინიკებმა ქართველი ხალხის ფული ოჭამეს და დღეს ეუბნებიან რომ თქვენ 25% გადაიხადეთ და 75%-ს მოგიხსნით. ესე იგი რა ხდება ახლა? მე ამაზე მქონდა ჩაწერა და სწორედ ამ თემასაც მე მეუძღვენი თეზის ჩემი გადაცემა. სწორედ ბატონი ჯუმბერი იყო მოსული ბოლგაშვილი და მასთანაც მქონდა ამ თემაზე საუბარი, ვისაუბრეთ ქართულ ცექიმია ბატონი ჯუმბერი და თქვენ როგორ მიგაჩნიათ რომ უნდა მოეხსნას ეს 75%. მე მეუბნება, მაგალითად პირადად ჩემს ოჯახს შეეხო ეს კოვიდის პერიოდში და სხვათა შორის თემა საქართველოს მიცის რომ მამაჩემი შევიყვანე, გული აწუხებდა, შემდგომ ის იყო რომ გამოვიყვანე სამონტყოფოდან, კოვიდით გამოვიდა, წაიყვანეს სამონტყოფოში და იგორიყოს კლინიკაში ფაქტიურად მომიკლეს კაცი. საკაციდან გადმოვარდა და საკაცე თავზე დაეცა, თავი გაუწდა და ეს ქართული ხალხის ხარჯზე და ჩვენ ახლა მათ ჩამოვაწერთ, რა შეიძლება ჩამოვაწეროთ. Ну, ამდენი ბევრი ახალგაზრდა სპორტსმენი ბიჭი გარდაიცვალა, ბევრი გარდაიცვალა იმ პერიოდში და ეხლა გვეუბნებია, ვიცი რა, ჩვენ კაი საქმეს ვაკეთებთ. ეს არავით არის კაი საქმე, მე ვამხედისუფლებას ვეუბნები. არავით არის შემთხვევაში არ უნდა მოეხსნას. ჩვენ ესეთი ექიმები არ გვჭირდება, რომელიც უპასუხისმგებლო ექიმები არიან და ამდენი სამონტყოფები, რომლებიც თავს ვერ ართმევენ, ხო? ამიტომ ჯერ ერთი პროკურატურას თვითონ მაგეძრა საქმე, ხო, როგორ ახლა პაციენტი გამოგივარდა თავზე საკაცზე დაეცა, პირდაპირ გადაცემა გაუშვით თემა საქართველოს ნახევარ რომ მაინც უყურა და გადაზიარებები იყო თელე კაცი შვილი აქვს პროკურატურა არავიდან შეუქმნიანებია რა მოხდა და საერთოდ რა იყო და ახლა მე ვეუბნები ეს არ უნდა მოეხსნათ, მათ უნდა გადაიხადოთ ის გადასახადი. თქვენ აი ბიზნესმენი ხართ, ხო? თქვენ მოგიხსნი არა? არასოდეს პირიქით. ხო, პირიქით, ესე იგი ისე გაგიკეთებენ ამოხწურავენ და არადოს არაფერი. ერთი ლარი რომ დააგვიანოთ ბიუჯეტში გადახდა, ალბათ ინკასობოდის ბიუჯეტში ინკასო აღარიშებს დაადებენ და დაგიხადაღებენ და მთელი ამავე აწდება და თქვენ ახლა ამბობენ ესენი 26 მილიონი მოუხსნათ და რა კაი საქმეს ვაკეთებ. ახლა ეს რა ხდება? ჯერ ერთი ეს 26 მილიონი ეს არის ხალხის რომელიც მათ გადაუხადეს, იმიტომ რომ ხალხი გამოიჯამრთელებინა და არ დაეხოცათ, ხო? და მამაჩემი ამბობდა სანამ სამონტყოფოში არ მინდა პენსიონერებს კლავენ, იმიტომ რომ პენსიონერებს ბიუჯეტიდან ფული მიაქვს, აღარ უნდა პენსიონერი არ მინდა მე ჩემია სახში მოკვდა და ძალად წავიყვანე, ხა რო არ წამეყვანო მე ხლა თქონა არ მინდა სახში მინდა სიკვდილი ორმაგინაში ვიყავი, ხა დღესაც პოლების წელი მიდია, როგორი ადამიანი იყო და არ წამეყვანო სამონტყოფოში მოკლავენ. და მართლა ისე იყო და ვერ გამოვიყვანე ადამიანი სამონტყოფო და ცოცხალი. და მე წინააღმდეგი ვარ ამ თანხის მოხსნისა. მე ვეუბნები, ჩემი პარტია როცა მოვა ხელისუფლებაში, ვინც მოუხსნა კონკრეტულად და ვინც ეს გააკეთა, თქვენი ჯიბიდან ამოვიღებ ამ თანხას მე. მე ვეუბნები კონკრეტულად, ამას მე ხას უსმენ. იცოდეთ, მოვა ჩემი პარტია როცა იქნება და აი თქვენი ჯიბიდან გადაგახდებით. თქვენ უხსნით, თქვენ გადაიხადეთ მაშინის თანხა. ეს არის ხალხის თანხა. თქვენ არ გაგატყობთ. თქვენთვის არავის არ უჩუქებია ეს თანხა.
ხალხს არ უჩუქებია, მე არ მიჩუქებია, იმიტომ რომ ყველა იხდის თქვენ ციხნით, პენსიონერიც იხდის, პურს რო ყიდულობს, უცოტა პურს რო ყიდულობს, იხდის და მოტივი რა არის, ისე კი რატომ მოუხსნათ რომ კარგი საქმე ხნესო და შეუსულოთ საქართველოს თვითიო? კაი საქმე, მოტივს არ ამბობენ, აი თუ რა არის, უკეთესად ისინი ვეღარ ფუნქციონირებენ. ნუ ფუნქციონირებს, არ არის საჭირო, თუ იმათე ხალხის პული შეჭამეს და ხალხი დახოცეს და ვერ გააკეთეს, რას უხსნით პულს? ვერ გავიგე. აქ რაღაც კორუფციის ნიშნებიც არის. მე ასე ვფიქრობ, კორუფციის ნიშნები 26 მილიონი და ნახევარი მოიტანა და მოგიხსნით იმას. აბა რატომ უნდა მოუხსნას ერთი ამიხსნით? არც ერთ ბიზნესმენს მე ხო ბევრი ბიზნესმენი თქო მაგ შეხება, არავის ესე არ მოუხსნიან თანხებს. გამორიცხულია. და ესე იგი აქ რაღაცაშია საქმე. და პლუს ამას ახლა უკვე მე ჩემი მოთხოვნა არის და უკვე დიდი ხანია ამ საკითხზე ლაპარაკობ, ბევრჯერ მქონია ამ თემას საუბარი, კიდე ლილუაშვილი გიორგიც დიდი ხანია ამ თემაზე საუბრობს, რომ ჯანმო უნდა დატოვოს საქართველო. რაც ამერიკის პრეზიდენტი პირველი ტრამპი გახდა პრეზიდენტი, პირველი ბრძანება იყო დატოვა ორგანიზაცია საერთაშორისო, ხო? დღეს რომ გამოაცხადოს იმას ეპიდემია, საქართველოს ყველა გადადის ხელში, ხელისუფლება გადადის ჯამოს ხელში. და ეხლა ახალი ხელშეკრულება არსებობს ესეთი. თუ ამ ხელშეკრულებას მე არ ვიცოდი და ბატონმა ჯუმბერმა მითხრა, ხელშეკრულებას მოაწერენ ხელს, რომ აქტიურად ძალაუფლება გადაეცა. თუ არ მოაწერენ ხელს, ეგეც საშიში, იმიტომ რომ იმას თავის ვადებია, წამლა დაწერო არ ვეთანხმები ამ ხელშეკრულებას. თუ არა და თანხმობაში ითვლება. ესე იგი, საქართველო ძალიან ცუდ მდგომარეობაში აღმოჩნდება. ან წერილობით უნდა მიმართონ, ან უნდა დავტოვოთ ორგანიზაცია. ჩემი აზრით უნდა დავტოვოთ. თქვენ ასე ვთქვით, აი ამ მიმართულებით, უნდა პირველი კითხვა ესეთია, მოდი. უნდა მოეხსნას ეს 60%. შეღავათი, მე ვფიქრობ, რომ თუ არის ბიზნეს ორგანიზაცია, აქვს თავისი ბიუჯეტი და ფინანსური შემოსავლები ქონდა, ყავდა ბუღალტერი, სულეთი ეს საავადმყოფო პოლიკლინიკა თუ რაც არის, ვერ ფუნქციონირებს, ხო? იმის გამო რომ ვერ ფუნქციონირებს, ესე იგი, ღირსეულად და ჯეროვნად, ამისთვის ჩვენ რატო უნდა მივცეთ საგადასახადო შეღავათი. მიხოთ იმისა, რომ საზოგადოების წინაშე ამ კლინიკებმა და საავადმყოფოებმა ვერ გამოიჩინეს თავი და მენეჯმენტში საშინელი შესაბამი დაუსვეს. აგერ მამა თქვენი კიდე უამრავი შობლები ჩვენი ათასები ახლობლები უამრავი ხალხი დაიღუპა სწორედ ცუდი მენეჯმენტის გამო და იმის გამო რომ აი საზოგადოების მიმართ არ იყვნენ ღია. საერთოდ მაშინაც კი ეს COVID სამეული ვინც იყო, ვინც განაგებდა აი ამ საქმეს, ძალიან ცუდი მენეჯმენტი ჰქონდა აი ამ ცნობილ გვარებს, მათ წინააღმდეგ უზარმაზარი მიტინგები იმართებოდა და ყველას იმ მოთხივეს თუ სამივეს ვინც იყვნენ, ხახუით შეერჩა ეს ცუდი მენეჯმენტი. ეს მენეჯმენტი გადავიდა სწორედ ამ კლინიკებზე, საავადმყოფოებზე, როდესაც ოჯახში უფროსი არ ვარდა, ხო? დამაჩენი ოჯახის წევრებიც არაჯეროვნად იქცევიან და არ იქცევიან ისე როგორც საჭირო, იმიტომ რომ თავიდან იწყება, ხო? ესე იგი, თევზი ყროლდება თავიდან. ამიტომ, როდესაც თავი არის, ესე იგი, მენეჯმენტი ცუდი, ბუნებრივია, აი ამ ჩვენმა საავადმყოფოებმა და კლინიკებმა ვერ წაიყვანეს საქმე ისე როგორც უნდა წაიყვანათ, დროულად არ გადაიხადეს თანხები, ეს დავალიანება დაედოთ, დაგროვდა, ეგრე ხდება, ეხლა ბუნებრივად. ჩვენ ანალიზი გავაკეთოთ, ყველას გვაქვს, მეც მაქვს წარმოება, თქვენს გვაქვს წარმოება, ბიზნესში ვართ, საიდან ვარსებობთ, ხო? მე პირადად 30 წელია 1991 წლიდან, 1992 წლიდან რეგისტრირებული კომპანია მაქვს და აი ამ ფარმაციაში ვარ. ეგრე ხდება, ესე იგი, იმ მომენტში არიხდი, რაღაცა საჭიანურებ, მე ეს თანხები გიგროვდება, ვალდებულებები გიგროვდება და ეს ხდება ცუდი მენეჯმენტის გამო. და თავის დროზე რო გადაგიხადა და პირუთუნდაც რო გადაგიხადა და დაგეფარა ეს ვალდებულებები, ეს ამხელა თანხები და ვალდებულებები აღარ დაგროვდებოდა. და ასე ხდება, ეთქობა, ეხლა ეს ქრონიკული დაავადებაა საქართველოში, თქვენ გახსოვთ ტელევიზიებსაც გახსოვთ ის რუსთავი 2 რო იყო კიდე იმასაც ეს უზარმაზარი თანხები შეარჩინეს. ძალიან ბევრ ტელევიზიებს პრაქტიკულად ჩვენ როცა ვიხდიდით თანხებს პატარა კომპანიები და წელში წვდებოდით ყველაზე ცუდ დროს, გაჭირების დროს რა არ გადავიტანეთ COVID და სოფლიო კრიზისი და ნუ რა კრიზისებს არ გაუწევით, ის ინკასოები რომ მოდიოდა იძულებული ვიყავით რომ გვეხადა. ხო და ესენი რატო არ უნდა იხდიდნენ, ესე იგი, მაშინ თუ
თუ სახელმწიფოს ყოფაზე არიან და სახელმწიფო დაფინანსებაზე არიან, მაშინ შესაბამისი ფასივიც და მიხრებიც უნდა გქონდეთ მომსახურებას რაც შეეხება და ასე არ უნდა რეანიმაცია არ უნდა აღდგეს 15000 ლარი და 20000 ლარი, ხო? გვეშინია უბრალოდ აი საავადმყოფოში შესვლა გვეშინია იმის გამო რომ თუ მოხდი რეანიმაციაში ბინა უნდა გაყიდო. 600-700 ლარი ხდება მინიმუმ დღე. და თუ დაგჭირდა ჯვარიწერია რეანიმაცია, მე პირადად აი დაზღვევაც არ მაქვს. აი სამწუხაროდ რადგანაც ესე იგი არ მაქვს სუქანი პაკეტი ნაკიდი, როგორც წარმოებას არ შემიძლია, იმიტომ რომ არ შემომდის იმდენი თანხები, რომ ეს დაზღვევის რაღაცა სუქანი პაკეტი ვიყიდო და რადგანაც ეკონომიკური ერთეული ვარ, შემოგდისო თანხებიო და უფასო დაზღვევო და საყოველთაო არ გიყიდო და აი ესე მთელი მოსახლეობაა მიტოვებული. ესე იგი ვერც იმას ვაკეთებ, ვერც ამას ვაკეთებ და ამ დროს რაღაცა რო გაგიჭირდეს, თქვა ჯვარიწერია დაგარტყას მანქანა, უნდა გაყიდო ბინა რა უბრალოდ რა. ანუ საერთოდ უნდა მოკვდე უარი თქვა ამ კურნალობაზე, იმიტომ რომ პრაქტიკულად სოციალურად დაუცველელი აღმოჩნდეთ და ის ნეტარხსენებული, ესე იგი დაზღვევა ძალიან გაპიარებული, რომ თითქოს ყველაფერს მოიცავ და კვეცეს და ბოლოს ესე იგი არაფერი არ გვეკურდის თუ. ბატონო გიორგი, ესე იგი რაშია საქმე ახლა ხონდა საკითხად შეხება მქონდა უბრალოდ ესეთი. ესე იგი თუ 1000 ლარზე მეტი ხელფასი დაზღვევა არ მაგრამ არ შეგვიძლია და 1000 ლარა ეხლა თქვენ წარმოგიდგენთ რომ რა უნდა გააკეთო 1000 ლარა თორსა მარტო 15000-ია ხელფასი და არ ყოფნით კიდე არ ყოფნით და იზრდებენ და ხო და 1000 ლარია ხელფასზე ეს არაფერია არ გიკუთვნისო არაფერი შემოგდისო შენ რო 1000 ლარია ხო და რას ლაპარაკობ ნო ეს არის უბრალოდ კატასტროფა ხო ამას რას გეუბნებიან რომ 1000 ლარამდე თუ აქან 1000 ლარი თუ გაქვს კეთილიანება და დაზღვევის პაკეტი იყიდე და დაზღვევის პაკეტი რა ხელა თანხები უნდა იყიდო თქვენ ხო იცით არა ეს რომ ერთი თვეში ალბათ ერთი 700-800 ლარი მაინც უნდა გაგივიდეს რომ ელემენტარული დაზღვევის პაკეტს შეწყვეტ ესეთ პაკეტს რომ უბრალოდ მართლა მიიღო ის დახმარება რაც ჭირდება და განსაკუთრებით გადაუდებლები და ესეთი დახმარებები ოპერაციას რაც შეეხება რეანიმაციას რაც შეეხება და ასე რომ განწირულები ვარ ეხლა რა შეეცით მე აი მოდით განმაზოგადოთ უფრო ესეთი კონკრეტული საქმეები უამრავია განმაზოგადოთ ჩვენ პრობლემის არსი რაშია რომ დარგს არ ხვდება თავრობა ყველა დარგი მიტოვებული აქვს. თავრობა არ არის ღია, კომუნიკაციაში არ არის მინისტრები თავიანთ დარგებთან. მიღების საათებიც არ არსებობს მოქალაქეების. თქვენ მაგალითად მერიას, თბილისის მერიაში ვერ შევხვდებით კალაძეს. რომელიმე სამინისტროს მინისტრს ან მინისტრის მოადგილეს ვერ შევხვდებით. რატომ? არ აქვს მიღების საათები. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, როდესაც კომპანიის დირექტორს არ აქვს შეხვედრები თავისი ესე იგი ხელქვეითებთან, მენეჯერებთან, დაბალი გოლის ესე იგი მუშაკებთან. ის კომპანია რა შედეგს დადებს? რა თქმა უნდა გაკოტრდება. ყველა დარგი ინფორმაციის გამოცვლა როცა არ არის ზევიდან ქვევით და ზევით ესე იგი ქვედა პრობლემები არ ისმინება. რა შედეგი შეიძლება დადოს რომელიმე კომპანიამ, რომელიმე ბიზნეს სექტორმა, ან თუნდაც საზოგადოებრივ ერთეულმა. აი ჩვენ დღესაც მოვიტყოთ რომ თავრობის თავმჯდომარე როგორ არ უნდა ატარებდეს სამთვეში ერთხელ თუ არა წელიწადში ერთხელ ღია შეხვედრას რომ შესაძლებელი იყოს რომ შესაბამის მინისტრებს შეხვდე აი საზოგადოება შეიძლება ხა ქუჩიდან ელევას ბაზრობიდან კაც არ გქონდეს უფლება რომ მივიდეს მაგრამ პოლიტიკურ პარტიებს არ უნდა ქონდეთ ქართულ არასამთავროებს არ უნდა ქონდეთ იმის უფლება რომ მინისტრებს შეხვდნენ დარგის ხელმძღვანელებს შეხვდნენ თავრობის თავმჯდომარეს შეხვდნენ პარლამენტის სპიკერად შეხვდნენ პარლამენტში წამყვანდეს იგი კომისიის თავმჯდომარებს შეხვდნენ რომ ეს პრობლემები რომელიც ქვევით გროვდება რომ ზევითაც გავაცნოთ და ჩვენვე მიცეთ შპარგალკა გადაწყვეტის გზები ჩვენ შეგვიძლია ეს პროგრამები დავწეროთ რომ თუ თავრობა ჯეროდათ მოიქცევა და რეფორმები ჩაატარებს რომ დარგი წამოდგება ფერზე აი ეს ჩავარდნილი ფარმაცია რატომ არის ჩავარდნილი ბატონ თემურ თქვენ კარგად იცით მე 3 წელიწადი ვაჟღერებდი იმ პრობლემას რომ ქართულ კომპანიებს ესე იგი ლიცენზიებს ფარმ კომპანიებს ართმევდნენ იმის გამო რომ ჩვენ არ ვიყავით ევროპული ლიცენზიების მატარებლები და ესე იგი 87 არსებული მოქმედი კომპანიიდან ზუსტად 2 წლის უკან დახურეს 84 3 კომპანია დატოვეს მარტო და
82 ქართული კომპანიისთვის ვიბრძოდით, ტელეჩაწერილები ქონდა, თუკისადმე ტელევიზია იყო, სასამართლოში ჩვენ ქართულმა კომპანიებმა, ფარმა კომპანიებმა შევიტანეთ საჩივარი, ვერაფერს ვერ მივახციეთ. ელემენტარული მინისტრსაც ვერ შევხვდით. 3 მინისტრის პერიოდში ვიბრძოდით და არც ერთი ის ბოლო 3 მინისტრი არ შეხვდა მათი გვარების დასახელებაც არ მინდა. იმალებოდნენ და ესო ჩვენ არ ვიწერიაო განვიქშიო. რას ნიშნავს? ამხელა დაც ფარმაცევტულ კომპანიებს ესე იგი კეტა უამრავი ხალხი ქუჩაში დარჩა, უამრავი მომწოდებელი ჩვენ პატარა რგოლის ფირმები, რომლებიც თქვა ჩვენზე დამოკიდებული იყო პლასმასის წარმოება, შესაფუთი ნივთიერების დაბეჭდარი, ეტიკეტი, ყველაფერი მომწოდებლები ყავდა, თანამშრომლები ყავდა, ყველა დარჩა ქუჩაში და ეს არც ნაცებმა გააჟღერეს მაღალ დონეზე, აი ამ ყიყინა ნაცებმა და ამ ლიბერალებმა რუსთაველზე რო აკარახეს. თქვენ იცით ეს LGBT პარტიები და ისინი არც ამათმა გააჟღერეს. იმიტომ ამათ ფეხებზე კიდიათ საქართველოს და არც ესე იგი პოზიციაში მყოფმა ვინმე თქვა, გინა ჟურნალისტმა, გინა ტელევიზიებმა, არც იმედი ხო არის ბოლო პოზიციური ტელევიზია ხო არის. რატო არ გააჟღერა ეს პრობლემა? და დახურეს რა 87 კომპანიიდან წარმოვიდგეთ რამხელა ციფრია 84 დაიკეტა მხოლოდ იმის გამო რომ არ ქონდა ესე იგი ლიცენზია ევროპული და ამ ევროპული ლიცენზიის აღებას სჭირდება კოლოსალური გადაიარაღება უზარმაზარი თანხები და თითო კომპანია ჩვენ შეფასებული გავკეთეთ 3-4 მილიონი ევრო ჯდებოდა საშუალოდ და საიდან ეს მარტო 10 წელიწადი წვევდნენ იმეილებს რომ გადადით ჩვენ მეუნდებით როგორ გადავიდეთ იმეილებით გადავიდეთ მარტო აი ფარატინა ქაღალდები ტელეგრამები და ფაქსები თქვენ რო გვიბზაინეთ და გვაშინეთ იმით გადავიდეთ არ უნდა დაიჭეროს გეგმა არ უნდა მოხდეს დახმარება როგორც მოხდა სომხეთში როგორც მოხდა ლიტვა ლატვია ესტონეთში როგორც მოხდა აზერბაიჯანში არიან კომპანიებმა აიღეს ეს GMP-ს ევროპული ლიცენზიები და გააგზავნეს მუშაობა დახურის გარეშე მაგრამ სახელმწიფომ ხელი შეუწყო და მე დარწმუნებული კიდე რაში ვარ იცით აი ეს ცუდი მენეჯმენტი რომ არის იმ საავტომობილებში იქაც ესე იგი დაგუბებულ წყალშიო ესე იგი ბაღები თარდენო და ესე იგი ეს ლამიდე ის ამოვიდა და ბოლოს თევზების დაიფოცე ხო სწორედ იმის გამო რომ ეს დახურულ ზონებად არის ეს საავტომობილები და არ აქვს საზოგადოებას უფლება რომ შეხვდეს თავარ ექიმს შეხვდეს თვითონ ალბათ ეს საავტომობილებსაც რაღაც პრობლემები აქვს დაგროვებული და ჩვენ თუ გვევალებოდა ეს ჯანმრთელობის მინისტრი მათ არ დაიმალებოდა შეხვედრის საათები არ აქვს აი გამსაციფრებელი თემა აი მე გეტყვით ეხლა რომ სტალინი და ბერია რო იყო და საბჭოკავშირი იყო ხოვითო ტოტალური ქვეყანა იყო და მოქალაქეებს ხდებოდნენ რაიკომის მდივნები დედიმისის შვილი იყო და არ შეხვდებოდა ესე იგი თვეში ერთხელ იყო მიღების საათებში ცეკაშიც ყველგან რა ესე იგი პირველი რაიკომის პირველი მდივანი შეხვდებოდი მეორე მდივანი შეხვდებოდი მოქალაქე თუ იყავი ნებისმიერი მოგის კი არა რომ მანდამაის პარტია ქონოდა და რაღაც ასოციაციის თავმჯდომარე ყავი ქუჩიდან ნებისმიერ ადამიანს შეეძლო უმაღლეს ესე იგი პარტიულ ფუნქციონერთან შეხვედროდა და ჩასულიყო თბილისში და მოსკოვში ჩადიოდა ხალხი და მოსკოვში ხდებოდა და ეს კომუნიკაცია მაშინ იყო და თქვენ როცილებო ესე იგი როგორ შეიძლება რომ ესე ვაკუუმში იცხოვროთ და იმიტომ არის ვაკუუმში ცხოვრობ და ეს პრობლემები მე მუშტივით მოხვდება ეს ხო გროვდება შენ რო სირაქლემასავ აი მე მინისტრს მიმართავ ერთ მეორეს მესამეს მეოთხეს მეხუთეს თავმჯდომარეს საქართველოს თავრობის თავმჯდომარეს თუ ყავს საერთოდ თავრობი აღარ რო შენ რო სირაქლემასავით ესე იგი ამ პრობლემებს ემალები და თავის სიდაში გაჩაყოფილი შენ გონია რომ ეს პრობლემები არ არსებობს და ეს პრობლემები როგორ გადაიჭირება შენ თუ საზოგადოებას არ შეხვდი შენ თუ პარტიებს არ შეხვდი შენ თუ დარგობრივ ასოციაციებს არ შეხვდი და საზოგადოებას არ შეხვდი ფიზიკურ პირებს წერლებს არ შეხვდი პოეტებს არ შეხვდი მხატვრებს არ შეხვდი მათემატიკოსებს არ მეცნიერებს არ შეხვდი რამდენი მეცნიერთა კონგრესში ჩვენ ხო რამდენი ვიმუშავეთ რამდენი წინადადება ერთხელ მაინც ყოფილა განხილვა რომ მთავრობა მოსულიყო ვიღაცა ღია ეთერები ქონდა ვეპატიჟებოდით აგერ მეცნიერთა კონგრესს 20-25 ბრწყინვალე წინადადება დაუყოვნებლივ რეფორმას რომ მოითხოვს არავინ არ დაინტერესებულა არც მასმედიები დაინტერესებულან აი ეს ვაკუუმში ცხოვრობდა რა თქმა უნდა ეს პრობლემები იქნება და მუდმივად დაგროვდება
აი მე დარწმუნებული ვარ ხა ნებისმიერი გვირამშენის რაღაცა დარგობრივი ასოციაცია რომ მოიყვანო ის დაიწყებს ისეთი პრობლემებზე ლაპარაკს რომ ნამდვილად სადღაც ის გვირაბი დაინგრევა და იქ მილიონი ხალხი დაიხოცება. მე დარწმუნებული ვარ აქ ისეთი პრობლემაა. როგორც იქ გააკეთეს ეს გასაზრომ გამოსაზროები და მთელი ეს ხეობა რა გაანადგურეს ეკოლოგიურად და დღეს მანქანით რომ გავდივართ ვეჭირია რომ ის მთა თავზე არ დაგვეცეს. და საზოგადოებასთან კონტაქტი რო ყოფილიყო სხვანაირად გაკეთდებოდა ეს ყველაფერი რომ თქვენ ინჟინერებისთვის მეცნიერებისთვის რაღაცა კონსულტაცია არ გაიგეკეთებინათ და ჩინელებისთვის არ მიგებდოთ ეს ამხელა პროექტი და როგორც გააკეთეს კაცმარი. ეს ძალიან დიდი პრობლემებია ჩვენ სწორედ ამ პრობლემებით ვართ რომ სწორედ ამ პრობლემებზე და მივუთითოთ კონკრეტულად რომ აი გააკეთეთ გავითხოვოთ წინადადებას გაძლევთ შეხვედრები დაიწყეთ შეხვედრები იყო თავრობასთან შევხვდეთ იგივე ნებისმიერ მინისტრთან შევხვდეთ არავითარი შეხვედრები არ არის აგერ აი გაწყვეტინებთ ახლა რა დღეშია თბილისი ხალხო ჯერ გადით ქუჩებში გადით მეტროებთან გადით რუსთაველზე ან გრაფიტებით რომ არის დაღები მოღწონთ თქვენ ეგეთი თბილისი რომ ამ პაცნებს რომლებიც თინეიჯერებს არ ვიცი ლიბერალები არიან თუ რასაც უძახებენ ლიბერალებს ამ პატარა ბავშვებს მთელი ის ქალაქი როა გაღებილი და ყველანაირი ბინძური სიტყვა რომ დღეს რუსთაველზე მწვენი აი ტურისტები ჩამოვიდნენ სტუმრები ჩვენი და გავედით გამოვიდი რა ხდებაო ეს რა ჩვენთან საპირფარეშოში ცხოვრობ პირდაპირ გითხრა საპირფარეში ეს რუსთაველია თუ საპირფარეშო მე 20 წლის უკან ვიყავი ჩამოსული და ქალაქი ქალაქს გავდაო და ქუჩა ქუჩას გავდაო და რა არის ეს ამდენი გრაფიტიო ეს ხატავ თუ ამ რაღაცებს რა სიმბოლო ჯერა სიმბოლოებია რაღაცა სატანისტური სიმბოლოები მე ქართული გინებების ზედად დაწერილი ანუ და ეს არა მარტო რუსთაველზე და პლეხანოვზეა და მთელ ქალაქში მეტრო ესე იგი გარამაზებული გავწყენებული მეტროები ქონდა და ამოსასვლელები აბსოლუტურად დახატული არის ხალხო არ შეიძლება ამაზე უკვე გამოიცეს რაღაცა კანონი რომ ის თინეიჯერი ის ამას გააკეთე ხა მე არ დარწმუნებული ვარ 60-ის ზრდაზები და 80-ის ზრდაზები აკეთებენ ამას მაგრამ ეს ბავშვები ყიდულობენ ამ პულვერიზატორებს ჯესეთი ნუყიდით ამ პულვერიზატორებს ეს არის სწორედ იმისთვის რომ მოვიდე და შენი სახლისა და შენი კომპანიის კედელზე რაღაცა დაგიხატოს ტრასებზე სადაც კი გვირაბები და რაღაცებია რეები ხატია ხალხო მოწონთ აი მე მაინვეუბნები კალათას ვეუბნები მოწონთ ეგეთი თბილისი მოწონს ისეთი თბილისი საერთოდ რომ არის და ხალხი უკვე ლინჩის წესი ძაღლებს ესე იგი ზოგი ბენზინს ასხავს ზოგი დარიშხანს ყიდულობს და სართულიდან უყრის იმიტომ რომ დაძინება უკვე აღარ შეიძლება ბავშვის გაშვება აღარ შეიძლება ქალაქში მოსახლეობა დაგლიჩეს ძაღლებმა იმიტომ რომ აი დიდი ხუმში მაგალითად ჩვენთან რო დაიწყება ყეფა ესე იგი დილის 4 საათიდან 4-დან 8-მდე განუწყვეტელი ყეფა და 200 ძაღლი ყებს იგივე ხდება მთელ უბანში და ეს ამის მენეჯმენტი არ უნდა მოხდეს როგორც ხდება ევროპულ ქალაქებში რომ მიიყავთ სელექციას უკეთებენ ზოგს დააძინებენ ზოგს ულიან ზოგს გააჩუქებენ არაო ესო ჩვენო ესო არ გვეხებაო ჩვენო გაუკეთებთ ой მეტყასო ჩიპს გაუკეთებთ და მე ესე ქუჩაში ვუშვებთ ესე იგი ქუჩაში ვუშვებთ რომ ესე იგი ჩვენი შვილები შეჭამოს ამ ძაღლებმა ეს მოწონს კალათს ესა ასატანი არის ის რომ კოლოსალური სიჩქარეებით დადიან მოტოციკლეტები ეს მოტოროლები მანქანა ვერ გაგვიტარებია გვიჭრიან ამ გზას გასაგებია რომ კალაძეს დიდი შემოსავალი აქვს თავისი ბიზნესი ყოფილა და მისი ნასანათესაუს ბიზნესი ესა რომ ეს მოტოციკლეტები და მოტოროლები რომთაც არ ვიცი რაღა არ ქვია მას და პირდაპირ ქუჩაში ატარებენ აი მოძრაობ თეთრ ზოლზე ატარებს შემხედი მიმართულებით ატარებს რიანებით ატარებს გოგონები ბიჭები ახალგაზრდები ხარ რო არის ეს მე ვერ გავამტყუბრებთ მაგრამ აი ეს რაღაცა რო დარეგულირდეს კანონით უნდა დარეგულირდეს კანონით მაგრამ ვინ არის აბა გამკითხველი თუ შენ ამაზე რეაქცია არ გააკეთე რო იყოს შეხვედრა კალათესთან ჩვენ ამას ვიტყოდით მე და თქვენ და ის ქართული არასამთავრობოების ქართული პარტიები მე ლიბერალურს აღარ ვიცი მამად ფეხებზე კიდია სამშობლო ხო მაგრამ ჩვენ ვისაც ქალაქზე გული ტკივა ეხლა დღეს გულში ღამის ესე იგი პირველი საათისთვის რაღაცა საქმე მქონდა და გავიარე დიდუბეში და ბავშვები ესე იგი აი ამ ფასიანი სამაკატკებს რო ძახიან ელექტროსამაკატკებით აი ესე თელ აი ამ წერეთის გამგზაზე ასე რვიანებს აკავდნენ და მოძრაობა გაჩერდა უბრალოდ რა რო პატარა ბავშვი არ გაეტანათ და რაღაცა მე მილიონი რაღაცა ეს გლუშიცელ მოხსნილი და ამ ზოგს კიდე მაყურზე დამაგრებული აქვს
გაძლიერება ხმის და კოლოსალური სიჩქარეები დაკრიან, ჯერესეთი როგორ შეიძლება რომ შეზღუდვები არ ქონდეს. განსაკუთრებით აი პეკინის ქუჩა, ვაჟა-ფშაველას ქუჩაზე რა ხდება, როგორი ესენი ძიფტაობაა და როგორი ესე იგი გადასწრებებია ამ ქუჩაზე და მერე პლუს კოლოსალური ხმით დადიან. ეს ქალაქის ეკოლოგია, თქვენ გაგიგიათ საერთოდ ცნება ქალაქის ეკოლოგია, რომ არ შეიძლება პენსიონერები არიან, ბავშვები არიან, ჯერესეთი ავარიული იქნება და ადამიანის სიცოცხლე საფრთხეს გვიშკება და მერე ეკოლოგიურად ეს ამდენი ხმაური რომ ეს ფსიქიკის დამაზიანებელია, არ გაუგია ეს ქალაქზეც. გამოსულ ხო შედაროცილო ერთ ქალაქში მოგწონს ესეთი თბილისი? თავისთავად ეხლა ჩვენ ამაზე ყურადღება უნდა გავამახვილოთ და სწორედ უნდა უთხრათ. და ეხლა არჩევნების პერიოდია. სწორედ ამ არჩევნების პერიოდში ჩვენ ბევრი შეგვიძლია გავაკეთოთ და შევთავაზოთ, რომ ეს არ უნდა მოუთხოთ, შეხვედრა გავაკეთოთ. უნდა წამოიწევს ეს საკითხები, რადგან თქვა შეიძლება სწორედ აი მარჩევნების პერიოდში იყოს დებატები იყოს, რადგან ამ დებატების პერიოდში უნდა გაზღერდეს. ეს საკითხები უნდა გაზღერდეს და სწორედ გაზღერდება ეს საკითხები ჩვენ ამაზე უნდა ვიმუშაოთ ყველა. თავისთავად ეს მისაღებია, მაგრამ ეხლა მაინტერესებს ბატონო, ჩემო რომ რამდენად უნდა დავტოვოთ ჩვენ საერთაშორისო ჯანდაცვის რა თქმა უნდა, კი, როგორ მე საერთოდ გლობალიზმმა ხო ხედავთ მთელ მსოფლიოს დაანახა, რომ გლობალიზაცია გამოიწვია ის, რომ ეროვნული სახელმწიფოების მიმართ, ესე იგი, მოხდა ყოველგვარი აი ეროვნული სახელმწიფოები წნეხში ჩააგდეს და დღეს რო ნახოთ რა დღეშია იგივე საფრანგეთი, იგივე ინგლისი ეროვნული სახე დაკარგეს. განსაკუთრებით აი შეგნებულად მიდის ჩასახლება აი ამ პაკისტანელების, ინდოელების, მთელი აზიის ჩასახლება და მიზანი რა ყოფილა იცით რომ სხვათა შორის ძალიან ბევრი ორგანიზაცია საერთაშორისო ამაში ჩაბმული და მე ვნახე YouTube-ზე იქ აჩერებს ჟურნალისტი რომ საიდან ჩამოყოდითო ვინახართო თქვენო ენა თქვენ არ იცითო კულტურა თქვენ არ აგავთო განძოგს პასპორტიც არ აქვს შროპანცებით არიან ჩამოსული ჯუნგლებიდან ვიეტნამის ჯუნგლებიდან და ჩვენო განა ისო ჩვენ დაგვაფინანსესო საერთაშორისო მე აღმოჩნდა და კვლევები ჩაატარეს ამოუკიდებლო პატრიოტებმა ჟურნალისტებმა რომ ამაში საერთაშორისო გლობალისტური ორგანიზაციები არიან ჩაბმული და ეს ხალხი ჩამოყავთ სპეციალურად. და ბოლოს კითხვა ისმება, ესე იგი, ჟურნალისტური გამოძიება ჩატარდა და რატო ჩამოყავთ, რატო ხდება ესე იგი, მათი ჩამოყვანა, რომ სწორედ გასაშვალოება მოხდეს, რომ ფრანგმა თავისი ხმა დაკარგოს საფრანგეთში და იმ ფრანგს ეროვნულ ნოტაზე რომ არის და ძლიერი საფრანგეთი უნდა და ეროვნული საფრანგეთი რომ უნდა, მას წაერთვას ხმა და იქ არჩევნებზე სწორედ კენჭის ყრაზე რომ მეტი პაკისტანელი იქნება, მეტი ინდოელი იქნება, მეტი თქვათ ვიეტნამელი იქნება და ასე შემდეგ ის რა თქმა უნდა აი ამ ინიციატივას და ხმას დაკარგავს და გავა ის საკითხი რაც უნდა გლობალისტებს. აი იგივე ხდება საქართველოშიც. დღეს საქართველოში რო გახავთ თქვენ, რატო არის ამდენი სპარსი, ამდენი თურქი, ამდენი პაკისტანელი, ამდენი ინდოელი ჩამოყავთ ეს სპეციალურად და აქ ვითომ სასწავლო ვიზით, ვითომ რაღაცის ვითომ სამკურნალოდ ეს ხალხი ყველა რჩება. და მთავრობა ამაზე ჩუმატაა, რატომ რომ ჩვენც რომ იმ უმცირესობაში მოხდეთ ქართველები და საბოლოო ჯამში ხოლმე აღარ იქნებიან ხელისუფლება. აი ახლა ბოლო თბილისის მერობაზე სხვათა შორის კანდიდატები ყავენ მერობის და ჩვენც ნახეთ ერთმანეთი, რატომ გამოიყვანეს ის ზანგი თუ ვინც იყო არ ვიცი რა ეროვნების აფრიკელი შავკანიანი, რატომ გამოიყვანეს მერის კანდიდატად. აი უკვე გლობალისტური ისაა ნარატივი, რომ აი ჩვენც გვამზადებენ რომ უმრავლესობა თბილისში და ქუთაისში და ბათუმში გეყოლება სწორედ აზიელები და საბოლოო ჯამში მიეჩვიეთ იმას რომ როგორც ლონდონშია შავკანიანი მერი, როგორც პარიზშია შავკანიანი მერი და სხვა ევროპულ ქვეყნებში თქვენს გეყოლებათ. მალე ვიღაცა მუგუნინი ბაბუბა აფრიკიდან ჩამოყვანილი რომელსაც ფეხებზე ეკიდება დამიჯერეთ ქართული ერისა და ენისა და ლიტერატურის თუ ჩვენი არსებობის თუ დედაენის პრობლემები. გესმით რა შესაქმე და გამრავლების. ის მუგუნინიბა დაუკრავს იმ მუსიკას, გლობალისტურ მუსიკას. აი მე მინდა სწორედ რუსთაველზე მოხეტიალა იმ ბრბომ, აი ნამდვილად ბრბომ ვიტყვი. იმ ძველგაზრდებმა, ახალგაზრდებმა, აი twini როა გამორისული, კარგად გაიაზრონ, რა საფრთხე გვემუქრება. აი ამ გლობალიზაციის ფონზე. და რაც შეეხება გაერო და ჯანმო და რაღაცა, ეს არის ორგანიზაციები, რომელიც საქართველოზე არც არასდროს უმუშავია და არც არასდროს იმუშავებს.
რა თქმა უნდა, ტრამპმა რომ დატოვა ამერიკა, თვითონ ამერიკასაც გაუჭირდა. ჯერ ამ ხელა გადასახადების გადახდა და მე ამერიკასაც არაფერს არ აკეთებს ეს ორგანიზაცია. ანუ ეს გლობალისტური ორგანიზაცია და სხვათა შორის ამერიკაშიც იგივე საკეთებს. აი, თქვენ კარგად იცით, ბაიდენმა კიდევ ვერ მოასწრო, რომ ესე იგი მექსიკაში კედელს რო აკეთებს ტრამპი და ჩავკეტოთ მექსიკა და ეს საზღვარი და ჩავკეტოთ, იმდენი შემოუყვანეს, ესე იგი სამხრეთ ამერიკელები ბოლივიიდან მინდა რა ქვია მექსიკიდან და სხვა ჩრდილოეთ და სამხრეთ ამერიკის ამ პატარა ქვეყნებიდან ესე იგი უმრავლესობა ეს ემიგრანტები სპეციალურად დაფინანსებულად რომ ესე იგი ძლიერს მოასწროს ტრამპა რომ რაღაცა მეტნაკლებად და მაინც ვერ ერევა ამ ამბავს. ანუ იქაც ცდილობენ რომ მაქსიმუმი გაკეთოთ რომ ის ძირძველი ამერიკელები ასე თქვა ის პატრიოტიზმი ხო არსებობს ამერიკული პურიტანიზმი ამერიკული ესე იგი სიყვარული ამ დროშისა და რაღაცა პატრიოტიზმი ხო აქვს ამათ რომ ესეც ჩაკლა იგივე საკეთებენ ამერიკაში მეგობრებო ჩემო ახალგაზრდებო იცოდეთ თავი გაანებეთ ამ რუსთაველზე ბოდიალს და აზრზე მოდით და ადექით საქართველოს დამოუკიდებლობის გზაზე არა ევროპაში შეტენის გზაზე და ამერიკაში შეტენის გზაზე და ასე შემდეგ. აი ამ გლობალიზმის გზაზე, არამედ ეროვნული გზაზე, მამული ენისა და სარწმუნოების რაც ჩვენ დიდი ილია ჭავჭავაძემ ჩვენ ეს ბილიკი დაგვიდო და გაგვიკალა კიდევაც. არა მარტო გვითხრა, თვითონ გაიარა. და ამაში სხვათა შორის იგივე აი გლობალისტებისაგან, ძველი გლობალისტებისაგან თვიაც მიიღო შუბში, მაგრამ ესე იგი არა მარტო ჩვენმა ერის დამფუძნებელმა მამებმა არა მარტო თეორია შექმნეს ჩვენი საქართველოს განვითარებისა და აი ამ გზისა, არამედ თვითონაც გაიარეს ამ გზაზე. და მოდით რა მივიხედოთ ჩვენ ნამდვილ ეროვნულ დამოუკიდებლობას. ნამდვილად სულიად გეთანხმებით ესეთი ორგანიზაცია მამული შვილების ხელმძღვანელობს სწორედ აი ეს მამულთან ვართ დაკავშირებული ყველა. აუცილებლად. თუ მამული არ იარსებებს, ახლა ილია პირველი მეტოდ ხა მამული ენას არც. დიდი რაღაცა. თუ მამული არ იქნება ენა, შეიძლება ბევრს ქონდეს, მაგრამ მთავარი არის მამული. თუ შენი მამული არ იქნება და შენი ტერიტორია არ იქნება, მაშინ არაფერი მნიშვნელობა არ აქვს ენის ქონა. ეს გლობალიზმი მეგობრებო, სწორედ აი ამ ოლიგარქების მიერ არის შექმნილი. ჩვენ ვიცით რომ ეს ოლიგარქები მარტო რუსეთში არ არიან. აი მე ახალგაზრდების გასაკვირად საცნობად მინდა ვთქვა რომ ოლიგარქები რა ამერიკაში არ არიან მილიარდელები რომელიც შეზრდილი არიან სახელმწიფო აპარატთან ოლიგარქები ევროპაში არ არიან აი ეს საერთაშორისო სინდიკატია ოლიგარქების რომლებიც აი გლობალიზმს აფინანსებენ და მათთვის მთავარია რა ის პირველი მსოფლიო ომი მეორე მსოფლიო ომი რა იყო რა ხილი იყო მათთვის რომ მათ ესე იგი ჯიბეში ჩხრიალებდა აი ამ ომის დროს უამრავი ბრილიანტი ვერცხლი და ოქრო ამაში ფულს აკეთებენ და ეხლაც ეს ომის მანქანა რომელიც მუშაობს და იქ უკრაინას და რუსეთს ერთმანეთს აჯახებს ვინ იგებს ამაში ფულს რა თქმა უნდა ეს ოლიგარქები იგებენ ფულს და ეს გლობალიზმი რატო არ უნდა გლობალიზმი რეალურად ომის გაჩერება რუსეთში და უკრაინაში რატომ არ უნდა იმიტომ არ უნდა რომ ფულის წყარო ჩერდება გესმით სამხედრო საწარმოო კომპლექსმა ფული როგორ გააკეთოს თუ ომის ესე იგი ფსიქოზე არ იქნა დედამიწაზე და ომის ესე იგი ინსცენირება არ მოხდა და ინდუსტრიება არ მოხდა ომის სამხედრო საწარმოო კომპლექსმა ესე იგი რა გამოვიდეს რომ ტორტები გამოუშვას და ისინი პუბლიკები ნამდვილად და სორთომში დიდი ფული კეთდებაო, ამიტომ არის რომ ომები ჩაღდება. სხვათა შორის ამერიკამაც ძალიან დიდი ფული იშოვა რუსეთ-უკრაინის ომის დროს. ყველა ევროპას და ყველა ძალიან დიდი ფული იშოვა, თვითონ ზელენსკიმ ძალიან დიდი მილიონები იშოვა. მილიარდელი. დღეს გამოდის და რაღაც გველაპარაკება. სხვათა შორის რუსეთმაც დიდი ფული იშოვა, იმიტომ რომ ისე ევროპა ისე ვაჭრობს რუსეთთან. იგივე არ გქონდეს ეს ჯუჯა სახელმწიფოები რო ყავს ბალტიისპირელებს ლეგენდის შედიან და ვაჭრობენ რუსეთთან, ყველა ვაჭრობს რუსეთთან. ჩვენს გარდა ჩვენ მოტოვებული ვიყავით და 20 წელიწადია იზოლაციაში ჩავყეს და არ იქა რუსეთთან არ ივაჭროთ და ამით როგორ დაგვაზარალეს. იგივე ევროპა ამერიკამ ჩუმად ტანკერებით ხდებოდნენ ერთმანეთს და დღემდე ვაჭრობენ. ესე იგი ამერიკა და ევროპა ნეიტრალურ ზონებში ვაჭრობდნენ, ყველაფრით ვაჭრობენ, ურანითაც, ცეცხლითაც, ამ ტანკერებით იცვლება ეს ყველაფერი და შენ საქართველოს როგორ გააკეთე ამას ჩვენ ესე იგი პენალს ვიკეთებდნენ, აქ იგივე ეს ემისრები აქ ჩამოდიოდნენ ამერიკული და ევროპული ემისრები. აი მე ამას ვამბობ, სწორედ განა ეს ბატონთებურ მარიცის და ჩემო მეგობრო ახალგაზრდებისთვის ვამბობთ რომ აი ამ ლიბერალური პროპაგანდით არიან მოწამლულები, ტყუილებით და რეალურად აი სამხედრო
კომპლექსი, რომელიც იგივე რუსეთში, იგივე ამერიკაში, იგივე ევროპაში ტრილიონებს შოულობს. და თქვენ ირბინეთ და ესროლეთ ერთმანეთს მოლოტოვის კოქტეილები და საწყალი პოლიციელი, რომელმაც ახალგაზრდა ბიჭმა ხალხო სამსახური იშოვა და რაღაცა და 3 შვილი, 4 შვილი ყავდა, ბენზინი გადაასხით თქვენ და ცეცხლი წაუყიდეთ. აი, რის გამო აკეთებთ ამას? და ვიზე ხართ აყოლილები. იგივე იმ გლობალისტებს, ხო? მაგრამ ვისი საშუალებით, იმ არასამთავრობო სოციალისტური ორგანიზაციების საშუალებით, ვინც ფინანსდება იმ 30 ვერცხს იღებს. მაგრამ ისინი კი იღებენ 30 ვერცხს ეს ჩვენი ქართველები, ხო? უმსგავსო ქართველები. არასამთავროები, ლიბერალური არასამთავროების თავმჯდომარეები და წევრები, მაგრამ ის შენ ახალგაზრდა რო ხარ, შენ რო ხარ სკოლის მოსწავლე, შენ რო ხარ სტუდენტი, twini არ უნდა გიყოს. ვაკუუმში ხარ დღეს მობილურს ჩართავ და YouTube-ზე შედიხარ პირდაპირ, მაგრამ რა უნდა გითხრა? ინგლისური ვერ ისწავლე, რუსული არ გასწავლეს. ინფორმაციის წყაროები არ აქვს, აი ამაშია შემოშვილებო რა. და ჩვენი ალბათ მიზანიც ესაა, რომ ეს ტელევიზია გავაძლიეროთ, TV მამული, რომ აი რაღაცნაირად ალტერნატიული აზრი გაიგოთ და აი ამ გრიგოლიებზე და იმებზე არ იყო დამოკიდებული და აი ნარატივებზე ამ გამოვუწონ ახალგაზრდებს რა თქმა უნდა ახალგაზრდებს უცხოებს ესე იგი რა ცხოველებად გადააქციეს მე ისეთი რამეები ნახე იქ დებდით კიდევაც ვაზიარებდით ის ახალგაზრდები რემ ჩადიოდნენ რა სიბინძურები ჩადიოდნენ და რის გამო როგორ აღინებდნენ ამ სამშობლოს ეკლესიას როგორ ლაძღავდნენ ამ რუსთაველზე ქაშვეთისა წმინდა ქაშვეთის წინ რემ ჩადიოდნენ პირდაპირ პორნოგრაფიას აკეთებდნენ ნამდვილად ეს დასაგმობია და ყველა საგანმანათლებლო ადამიანმა უნდა დაგმოს როგორ შეიძლება როცა ესე იგი ახალგაზრდა იქითაც ქართველები აქეთაც ქართველი არიან ხო და ფულის გულისთვის მოდით ესე ვთქვათ ფულის გულისთვის ჩვენ კარგად ვიცით რომ საპარლამენტო არჩევნებში 42 მილიონი დოლარი დაიხარჯა ხო ამ ოპოზიციამ რომელმაც 42 მილიონი მიიღო გარედან რაც და ეს რაც ჩანს და რაც არა ჩანს იმის იგი შეიძლება კიდე ერთი მაგდენია ხო მიღებული და იმიტომ დღეს რომ გამოდია დღეს ფული შემოაღლა და შემოაღლა მომენტინგე და ახალგაზრდების ხარჯზე სკოლის მოსწავლეების ხარჯზე შენ სკოლის მოსწავლეს მოლოტოვის კოქტეილს რო აძლევ ორგანიზაციებმა ხო ეს ჩაიდინე ჩვენი პარტია და ჩვენი ეროვნული მოძრაობა რომ მოვა კოჭის წვენამდე ჩავყვებით ყველა იმ ორგანიზაცია ასეთი არ არის ახლა ხელი რო აქვს დაფარებული რამე ვინც ის სკოლის მოსწავლეები გამოიყვანა და მოლოტოვის კოქტეილები ჩამოუწყა ის ბენზინები და ის ბოთლები დაურიგა ეს ხო ორგანიზებულად მოხდა ეს უცხოეთის ხარდაჭერით მაგრამ აკაური იუდების ესე იგი მეწადინეობით აი ყველა იუდას გამოიყვანა ჩვენ ისე არა რომ არ ჩავფარწყავთ ამას ნამდვილად მოსწავლეთ მე ამიტომ ვეუბნები ამ ხელისუფლებას რომ უნიათოთ ახალგაზრდები უნიათოები ხართ თქვენ ვერ იყენებთ იმასაც გამოსაყენებელია იცი რა მოდით ახლა ესე ვთქვა როცა ესეთი რაღაცა ხდება ფაქტები თქვენთვის მოგეხსენებათ ეს ინფორმაცია ხალხთან ჩვენამდე თუ ახსოვს შეგიმათ ჩვენზე არჩევნები მეტი ინფორმაცია ხო უნდა მიიღოს ომები რომ შემოყავს ეს გათხოვილი კაცები არ არის მინისტრი იქნება თუ პარლამენტარი იქნება თუ ვინც არ უნდა იყოს იმას ხო უნდა უთხრას რომ ერთხელ შემოვიდა და გავიდა და ხარდაჭერას უცხადა იმან რომ დიპლომატიური გვერდით ავლის საბაჟოს გვერდით ავლის ჩამოვიდა ჩამატარდა აიდო იარაღიდო პოლიდო აიდო ეს ხო თქვენ რატომ არ აკეთებთ პერსონალ ნოგრადად რატომ არ აცხადეთ ამ პიროვნებებს ხო უნდა გამოაცხადოთ პერსონალ ნოგრადად კარგი ეხლა ჩვენ დავასანქციონოთ რომელიმე ქვეყნისის არაფერს არ მომწონს და ვერც ყველაფერი ვერ იქნება ხო თქვა მაგრამ პიროვნულად მაინც პერსონალ ნოგრადად გამოაცხადოთ და როცა მოვა შემოსვლა საქართველოში არ შემოუშვა. საქართველოში არ უნდა შემოვიდეს რა არის ამაში მიუღებელი. ან კანონში წაჯდება ყველა საერთაშორისო მემარჯვენეები ჯდება რაც ქვია სხვა ქვეყნის ვინაც პრეზიდენტი იყოს, ვინაც მინისტრი, ვინაც პარლამენტარი როგორ ჩამოვიდეს აქ და ატაროს აგიტაცია პროპაგანდა თქვათ ქართული ხალხის წინაშე და აგიტაცია არ უნდა მოგვერიდოს თავრობა არ უნდა მოგვერიდოს ესეთი ხალხი არ უნდა შემოუშვა. უკვე დიდი ხანია მე ამაზე ვსაუბრობ. აი წლები არის ამაზე ვსაუბრობ, რომ პერსონალ ნოგრადად
გამოაცხადეთ ეს პიროვნებები. მაგალითად მე და ჩემო პარტიამ ამბობა 4 პიროვნება გამოაცხადეთ პერსონალურად და ჩემ პარტიას არ შეუძლია უბრალოდ როცა შემოვა და გავიგებთ რომ ეს შემოვიდეს საქართველოში ჩვენ რეაქციას განცხადებით გამოვთო ეს არ უნდა შემოვიდეს იმიტომ აი ამ პიროვნებამ აი ეს დანაშაული ჩაიწერა ქართული ერისინაში ქართული ხალხის ამიტომ თქვენ გაქვთ ძალა თქვენ შეგიძლიათ საერთოდ არ შემოვიდეს მე ასეთ ვიტყვით ჩვენი მთავრობის მიმართ რომ მეტი სითამამე მეტი ხალხთან ერთად ყოფნა ხალხში გვერდში დგომა აი ეს ნაცები რომ მართლა დამოკლეს מחვილივით გაქვთ ზევიდან და ეს ლიბერალები და ეს გამყიდველი ორგანიზაციები და თქვენ უკვე აღეხილათ თვალი და რაღაცა რეფორმები ჩაატარეს და რაღაც ნაბიჯები გადადგეს და ეს კომპასით შეცვალეს მეტაკლებად ეხლა საქმე რაში არის იცით რომ ეროვნულ ორგანიზაციებთან დადექით გვერდზე ერთადერთი შანსი საქართველოში მშვიდობის დამყარებისა ის არის რომ მთავრობა დაადგეს ეროვნულ ძალებთან, ეროვნულ პარტიებთან, ეროვნულ არასამთავროებთან. მოვაწყოთ შეხვედრები, ჩვენ მოვალ რეკომენდებისაც მოგცემთ და მთავრობამ და ეროვნულმა ძალებმა უნდა ჩაანაცვლონ ეს ნაცები და გარიყონ ეს ლიბერალ გლობალისტები, რომლებიც დღეს დაღუპვას უკვე ჩვენ სახელმწიფოებს დაღუპვას უქადიან. ეს აგრესიული ძალა, რომლებიც სწორედ დიპლომატიური არხებით და იმეებით იარაღები ჩამოიტანეს ეს ამდენი მარშხალები რამდენს მოხდა რომ ისროლეს ეს ამდენი რეციდივისტები რომ ჩამოიყვანეს ზოგი გომიკია ზოგი არაგომიკია ზოგი ტრანსექსუალია ვინეები ჩამოვიდნენ რომელთაც უნდა ბავშვები სკოლის მოსწავლეების სისხლზე იყვნენ ორიენტირებულები და თქვენ წარმოიდგინეთ ეს რომ დახოცილიყო ჩვენი პატარა შვილები ესე იგი ჯერ თქვენ რა დაგადგებოდათ და მე სამშობლოს რა რატო არ ამბობ ამიტომ ძალიან დროულად გავაკეთოთ ეს შეხვედრები გავაკეთოთ აგერ ჩვენიერი პარტია 3-4 პარტია არსებობს უკვე ოფიციალურად რომელიც არის ეროვნული სახელითაც წესდებითაც და ხალხითაც გესმით 50-მდე არასამთავრობო ეროვნული თქვენ ალოცილებო შევხვდით ჩვენ გავაკეთოთ ერთიანი ფრონტი თავრობა როგორ არ შეიძლება თუ ისინი ხვდებიან ლიბერალებს თქვენ ალოცილებო თუ ეროვნული მთავრობა ხართ შევხვდით ჩვენ შევხვდით და კონსულტაციები აიღეთ და ერთად გავრეკოთ ეს ნაცები საქართველოსთან ბატონო გიორგი ესე იგი ახლა 30 მაისს პარტიას მამულს 32 წელი შეუსრულდა რა 32 წელია რაც პარტია სხვადასხვა ჩვენი აქტიურმა ერთ-ერთმა მაყურებელმა რომელიც ძალიან აქტიურია მოწონებითაც კომენტარებითაც ой 32 წელი თუ არისო საერთოდ პარტია ეს იმის ბრალია რომ მარტო იციან ნაცები და რომელი ხარ რომელი ნაცების რომელი მასე ხარ განაყოფი ხარ ეს ეს სხვა პარტიები თითქოს არ თავრობამ არ უნდა იცოდეს არ ვაკეთებ თითქოს არა ჩვენ ყველაზე მეც ვაკეთებ მე ამასაც წეგანაც გითხარით და ბევრი ისეთი საქმეები აქვს პარტიამ ამას გაკეთებული რომ ნამდვილად ბევრი პარტია იამაგებს იმიტომ ჩვენ არც ხელისუფლებაში ვართ, არც დაფინანსება არ გვაქვს, არც გარედან არ გვაფინანსებენ, არც შიგნიდან არ გვაფინანსებენ. ჩვენი ინიციატივით არავის გვერდზე დგომით, აი ერთ-ერთი არავის არ მოუწია, არც ხელისუფლებას, არც ევროპას, არც ამერიკას და არც ჩვენი ძალებით პატრიოტიზმი ნამდვილად ამაყო ძალიან ბევრი ახლა მე არ დავიწყებ ჩამოთვლას რა არის გაკეთებული, მაგრამ გაკეთებული იყო ძალიან ბევრი საქმე ისეთი რომ სახელმწიფოებრივი საქმე იყო სწორედ ის და პირიქით იქით აქვს კიდე დახარჯული თუ რა ამას თავრობა არ უნდა აფასებდეს კაცო რაღაცა უნდა იყოს ორგანიზაცია სახელმწიფოში რომ ხდებოდეს ამ ეროვნულ ორგანიზაციებს რაღაცა თუ არ არის გახსენით რაღაცა ესე იგი რეფორმა შეიძლება ჩატარდეს და სამინისტრო გაკეთდეს თუნდაც იდეოლოგიისა და პროპაგანდის სამინისტრო რომელიც შეხვდება აი ამ ორგანიზაციებს რაღაცა საზოგადოება საერთოდ რაღაცნაირად ასახავს ამ ყველაფერს იცით არ შეიძლება ასე სიდაქნემარი მურვანყუროს მდგომარეობაში ხარ საზოგადოებას არ ხვდებით არც ერთ დარგს არ ხვდებით არც ერთი მინისტრი არც ერთ დარგს ხვდება თავმჯდომარე და პარლამენტარები ჩვენ არ ხვდებიან ყველა როგორ შეიძლება ხარ პარლამენტარები პარლამენტარები არ ცნობდნენ თქვენ და არ გიცნობდნენ კარგად თქვენ და თქვენაი პარტიებს იგივე პარტია სამშობლოა პარტია მამული ენას არწმუნება თქვენი პარტია რა ვიცი რამდენი პარტიას მე პირადად ვიცნობ ხო მხოლოდ იმ პარტიებს ხდებიან ვინც ხვებს ისმის მოლოტოვის კოქტეილებს ისმის მაშხალებს ისმის
ესე იგი, ინსცენირებას უკეთებენ, რეკლამას უკეთებენ ნაცებს. ეს ნაცები ჯერ რატო ყავთ ამდენ ტელევიზორში, ხო? თქვენი ტელევიზიები უკვე აღარ არის, მაგრამ ის რაც არის თქვენი ტელევიზია დალოცილო, რატო აპიარე? კიდე გაპიარება აკლია, კიდე ნაცებს და კიდე ამ მამათმალურ პარტიებს, რომლებიც აი მამათმალური ქარტიას ხელი მოაწერა, მეზიზღება მაგარი დასახელება არც მინდა რომ ვიცოდე. მაგას რა წარმოჩენა უნდა კიდე იგივე ეს იმედი თუ არის ჯერ ესეთი ამ პირველ არხს რა უქენით საზოგადოებრივი ტელევიზია იყო სახელმწიფო ტელევიზია იყო და ბოლოს ჩაუგდეთ ხელში ამ ლიბერალებს და პრაქტიკულად ერმა ტელევიზია დაკარგა და პირველ არხს არავინ არ უყურებთ ესე იგი არ უყურებთ იმიტომ რომ საქართველოს პოზიციას და ქართული ხალხის პოზიციას აღარ ასახავს და ვის ბორდიო გავაკეთეთო და ნაწილი კიდე ამ ბორდში არიან ეს ლიბერალები და გლობალისტები რომლებიც მართავენ კაცმარიტი წაიწაიყვანეს ჩაიგდეს რა სახელმწიფო ხელში აღჭერდებული ჩამოაცილეთ ეს ბორდი დაშალეთ გამოიყვანეთ და გახდეს ისევ სახელმწიფო პირველი არხი ამხელა კოლოსალური თანხებია ჩვენი გადამხდელების კოლოსალური დაფინანსება რატო უნდა ასახავდეს იგივე მასალას რაც არის ფორმულა და რაც არის ის პირველი რაღაცა და ესა და ფორმულას დამატება რატო უნდა იყოს პირველია ხალხი ეს არის სწორედ დამოუკიდებელი და ამიტომ არის აუცილებელი სწორედ უნდა იარსებოს ინტერნეტმა ისე ტელევიზია რომელიც იქნება არ იქნება კონტროლირებადი რა თქმა უნდა ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა დღეს უკვე ის დრო მოვიდა რომ უკვე მივიდეთ იქამდე რომ სწორედ ესეთი პარტიები ისეთი პიროვნებები ესეთი ხალხი ის რომ გავაძლიეროთ ერთმანეთი რომ ხალხს დაინახოს რომ ან უნდა იყოს ნაცი, ან უნდა იყოს ქოციო, ესე რომელი ხარო, რომელთანაც გიხარო და მე არც მე ჩემს პარტიას თავიდან 22 ეროვნული ძალთა ერთობა. აი ეს საქართველოს რომ გავაკეთეთ, პირდაპირ იქ მიწერია, ჩვენ ვართ ცენტრისტული პარტია. ცენტრისტული მიმართულების პარტია, არც ეს, არც ის. ჩვენი შეხედულება არის, თუ აკეთებს ჩვენი სახელმწიფო წევანდელი თქვა ხელისუფლება კარს, ვიტყვით რომ კარს აკეთებ და ტაშ დაგიკრავ და გოლს დაგიკებ. თუ არ აკეთებ კარს, მეუბნები თუ არ აკეთებ, აი ჩვენი პროგრამა, ჩვენი მიმართულება, აი ჩვენ წარმოგიდგენთ. მიიღებთ, არ მიიღებთ არჩევნებში ვიტყვით, აი ჩვენ წარმოვიდგინეთ ეს პროგრამა, პროექტი არ მიიღეს, აი ხალხო თქვენ თუ გინდათ აი პროგრამა გაიმარჯვოს და ეს პროგრამა იყოს რეალურად ესეთი რომ ხვალ იქნება თქვენთვის კარგი, დაგვიჭირეთ ხარი. აი სწორედ ეს არის და აი აქედან გამომდინარე სხვათა შორის პირველი ჩემი პარტიის მოხსნა იყო 95 წელს. და რა მოხდა ახლა? პარტია დაარგიზო მივიღეთ მონაწილეობა და სანამ ამაზე გადავალთ ხელმოწერებს აგვევდნენ ხო პარტიები და იყო 50000 ხელმოწერა მაშინ. და შევონაძეს მივწერე, შევონაძე იყო პრეზიდენტი რომ როგორ შეიძლება 200 მილიონიან რუსეთში 50000 ხელმოწერა საჭირო და 5 მილიონიან საქართველოში 50000 იყოს ხელმოწერა. მაშინ შევონაძემ დააწერა განცხადება შალომატილაშვილი იყო იურიდიული კომიტეტის კომისიის თავმჯდომარე და იუსტიციის მინისტრი იყო ნინიძე. დააწერა რომ შევხვდით ბობოხიძე სამსახურთან დაკავშირებით და მომახსენეთო. Ну, შევხვდი შალომატილაშვილს იუსტიციის მინისტრმა, მოუთხარ ეს არარეალურია, რა 50000 კი, მაგრამ ეს არ არის ის რაც უნდა იყოს, ხო? და შალომას აი მასში გააკეთა ლეიბორისტული პარტია და ეს ვაგროვებ ხელმოწერებს ვაქვს. მე რო ვაგროვებ პარლამენტარი ხარ და კომიტეტის თავმჯდომარე ხარ და ეს არ უნდა იყოს, რა. მაგის შემდეგ დაუკლეს და 25000 მაგის შემდეგ მოხდა 25-ის ბევრია ხალხია რა. მეტომედ ეს დღეს უკვე ბევრია. მაშინ კიდე 5 მილიონი ვიყავი, ხო და დღეს 3 მილიონი ხარ და ბევრია. დღესაც ეს უკვე კატასტროფაა. და პარტიის იმიტი აი პირველი ნაბიჯი ეგ იყო რაც გავაკეთე და რითიც პრეზიდენტსაც მივწერე და ყველას. და სხვათა შორის მოხდეს პარტია არჩევნებიდან. მაშინ იყო თვალწები 225 თუ 230 დეპუტატი იმ პერიოდში უნდა ყოფილიყო პარლამენტარი. და ნიმუში მომწეს ცესკოში რომ ამ ნიმუშის საფუძველზე უნდა შევიოსო დეპუტატის კანდიდატების სია და ჩაგვებარებინა. ნუ ჩავაბარეთ ეს სია ნიმუში რაც იყო, როგორც მომწეს ესეთი ნიმუშით შევიტანე. და რა ხდებოდა ახლა ამ ნიმუშზე? ჩამოწერილი იყო, ჩამოვწერე. თქვენ ახლა 150 უნდა ყოფილიყო პროპორციული სიითო და დანარჩენი უნდა ყოფილიყო მაჟორიტარები. ამ სიაში არ ნიმუშს მაძლევ. აქ არ წერია რომ ამდენი პროპორციული, ამდენი მაჟორიტარი იყო. ნუ მოხსენს ყოველ შემთხვევაში მაშინაც ძალიან დიდი ყველა რაიონში ფილიალები ქონდა ყველაფერის და სასამართლო პროცესში და ჯერ საბუთს არ მოძლებდნენ
კიღურაძე იყო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე. საბუთს არ მასწავლე. ნუ როგორც მივიღეთ ეს საბუთი რაღაც 2 საათი იყო დარჩენილი და შევიტანეთ მოასწავლეთ. მე მოსამართლე მეუბნება კაცო. ამეთი კაცის გულისთვის მოხსნას 151 მეწერა და არ და ცეცხლ მიიღო დადგენილება რომ ავტომატურად ზედმეტი მოსულიყო სინა. ხო, ჩეულეშვილი ახლოს 25 კაცი ყავდა ზედმეტი და საყდური გამოუცხადეს დაუშვეს არჩევნებში. ნუ ქალთა პარტია იყო, ნარგიზა გვალდია იყო თავმჯდომარე, 18 ადამიანი ყავდა და ისიც დაუშვეს. და მამული მოხსნეს არჩევნებიდან. არა და ჯერებით სასამართლო ისინი იყო, ისინი დაუშვეს და მე მოხსნეს. რომნოი მოსამართლე დაშიფრელები დატოვეს და პატრიოტები გოლად დარჩა. რატომ მოხსენეთ მე? ხო, მითხეს. ზევიდან დარეკილი. ნუ ხონდა მე. გივიმ დარეკა ზევიდან. უცლა. ხონდა უზენაეს სასამართლოში გასაჩვენების მეოთხარი გავასაჩვენე. შიმშილი გამოაცხადო. აი რატო ვამბობ ახლა მე ამას? 3 სასამართლო პროცესი გავიარე. და მეუბნებია რომ ეს ახლა გასაჩვენო, არა 6 თვის შემდეგ არის კოლეგიის ხტომა და ვეღარ არჩევნები დამთავრებული. მეოთხარი მაინც ვჩივლებ და მივდივარ მეთქი საზღვარგარეთ და მე დაგიმტკიცებ რომ არა დემოკრატიული არჩევნებია დამებლოკეს ყველაფერი. ტელევიზიები და ყველაფერი დამებლოკეს. და რა ხდება ახლა? ნუ ველაპარაკებით რომ ესეთი სიტუაცია ესე აი ხალხს აქ მოიყვან სხვა ძალას გამოვიყენებთ ესე გიზავთ ესე გიზავთ. მე ვარ ჩემი მოადგილე და ჩემი ადვოკატი იყო თემო გოქსაძე. იცნობთ და გები და გებატონო მივდივარ მეთქი და უცებ ტელეფონის ზარია და გებატონო და ხო მეუბნებია კაცო ეს როგორ მოხდა აბა თავიდან ესე იგი 6 თვეში ხო ტარდებოდა კოლეგიის ხტომა იმ საღამოს ჩატარდა კოლეგიის ხტომა ღამის 2 საათზე გააუქმა წინა სასამართლოს გადაწყვეტილება სხვადასხვა მაშინ უთხრა ვინც იყო ხაღამდა გვარდასახელი დავასახელო საკონსტიტუციო სასამართლო არ არსებობს, თორე კიღურაძე აი ამ საბრძოლს ციხეში იქნებოდა. აბა როგორ შეიძლება? ყველა მოსამართლე ესწრებოდა, პროკურორი, თავად გენერალ ყველა ესწრებოდა, ღამის 2 საათზე ჩატარდა, აკეთეს ყველაფერი. ეს ჩემი ხალხი მოუნდა და ყველა დააპატიმრეს, და აკეთეს ყველაფერი, ჩამოფარებული ფარდები, ესა კინოში ვინახე, ავტომატიკები ერთ. მოგეთ სახელმწიფო ვერ შევქმნით რა გაფრთხილება. ვერ შევქმნით მესამე სასამართლო პროცესი, არა, ყველაზე ეს სწორედ იმიტომ ვალაპარაკობ, რომ შეიძლება რომელიმე პარტიას მოუწიოს იგივე. ხო, გახსენდეთ. და მესამე სასამართლო პროცესზე რომ გამომართოს ყველაფერი, ცესკოს ვერ მოახსნევინე, კიღურაძის ცესკოს ვერ მოახსნევინე უბნებიდან რომ მამული ეწერა უბნებში რომ მამული არჩევნებიდან მოხსნია. მაშინ 45 პარტია იღებდა მონაწილეობას, 22 მაინც გავედი. და უბნებში გამოკლული იყო რომ მამული არჩევნებიდან მოხსნია. და დაწმინდაზე ჩაატარეს ხელახალი არჩევნები. რესპუბლიკის ნოდარ ნათაძე მოიგო და მამუკარეშიძე ნოდარ ნათაძე იყო კონკურენტები. მეორე ტური იმიტომ ჩაატარეს, რომ იქ მამული არჩევნებიდან მოხსნია, არა მამულს იქ არც მაჟორიტარი ყავდა არც არაფერი. მე გაიმარჯვა მამუკარეშიძე. ესე იგი, რატო ვლაპარაკობ? ქვეყანაში არის დურდომი. ხო, დღესაც რომ ვიდივარ და ველაპარაკები აი სწორ პატრიოტობაზე, მიმართულებებზე, ჩვენ საქმიანობაზე, მეუბნებია რას? რომელი ხარ, ნაცი ხარ თუ კოცი ხარ? ჩვენ მოაზროვნეთ სახელმწიფო პატრიოტი ვარ თუ უცხარი, ეროვნული კაცი ვარ, პატრიოტი. სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ხალხის ერთობა არის. სწორედ. და ესეთ ხალხს ვეძებთ, რომ ერთობლივად სახელმწიფოებრივად უნდა აზროვნებდეს. და არა ესე ფულის გულისთვის, კამის გულისთვის. ჩვენ რო ვამბობთ, ბევრი რაღაცა იყო, რომელიც გაითვალისწინეს, ხო ხელისუფლება მაგალითად. მაგრამ ჩვენ რომლებიც გააკეთეთ ეს ხალხისთვის კარგია, თუ არ გააკეთეთ, ჩვენ გავაკეთეთ. და დღეს მიდის ბრძოლა ნაცებსა და ქოცებს შორის. ესე ეძახიან ხო? მუდავი ისე. ხო, მიდის ბრძოლა კამის გულისთვის. კამის გულისთვის მიდის ბრძოლა და ხალხო, ის კამი რადგან თუ სახელმწიფო აღარ იქნება, ხალხი არ იქნებია, ხო? თუ ხალხ სახელმწიფო არ იქნება და ჩვენი ქართველები. არა, ეხლა მე ერთ პატარა რეზიუმესავით გავაკეთებ, აი ჩვენ დროც უყურება, მე ბატონთემ ასეთ რამეს ვიტყოდი, რომ მაინც და მაინც ერთ გზაზე ვარ ყველას გასავლელი. რომ ჩვენ სახელმწიფო შევქმნათ, ჯერ არ გვაქვს სახელმწიფო, ეს არ არის სახელმწიფო. მე სამართლებრივ იმაზე არ ვიცადეს. თვითონ სახელმწიფო არ არის შექმნილი ხალხო. ჩვენ ქართველებმა ვერ მოახერხეთ. ჩვენი წინაპრების ლოცვა იყო და ოცნება იყო, რომ საქართველოს შემდგარიყო და ჩვენ ეს ვერ გავაკეთეთ. რის გამო და ბევრი რაღაცის გამო ამ წარსულის გახსენება არ მინდა, მაგრამ დღეს და ხვალ ჩვენ ორი ესე იგი რაღაცა უნდა გავაკეთოთ. ერთი რომ
მთავრობას შევაგონოთ რომ დადგეს ეროვნულ ძალებთან მე არ ვეძახი ხალხთან გლობალისტებთან ლიბერალებთან ეროვნულ ძალებთან არსებობენ ეს ძალები ეროვნულ ხალხთან აი თქვენაირ ხალხთან პატრიოტებთან დადგეს მთავრობა მოიხედოს რომ ქვეყანა გადავარჩინოთ ერთობლივად მთავრობას დღეს რაღაც კარგი ნაბიჯები გადადგმულია და მე ვაფასებ ხედავ ამას ყველაფერს აი საერთაშორისო ვითარებიდან გამომდინარე სხვა არჩევანი არ დაუტოვეს ძალიან ბევრი აკაკუნა ჩვენმა მთავრობამ ნატოს კარებზე და ევროპის კარებზე და ამერიკის კარებზე და ბოდიში და იქიდან ესე იგი აი ესე დაანახეს ცუდი რამე მაგრამ ეხლა რასაც აკეთებს მთავრობა სწორია მაგრამ საკუთარ ხალხთან მიმართებაში დარჩა ნაბიჯები გადასადგმელი და ეროვნულ ძალებთან უნდა დაახლოვდეს ჩვენ კიდე ეროვნულ ძალებმა უნდა გავაკეთოთ ერთობა ეს მეორე რაც უნდა გავაკეთოთ პირველი მთავრობისა და ხალხის და ეროვნული ძალების დაახლოება და მეორე ჩვენი ძალების გაძლიერება ამას მხოლოდ ჩვენ გავაკეთებთ მე ამას გეტყვით ახლა ბატონ თემურ რომ ხალხის შეკვეთაა ეროვნული ძალების მიმართ დადებით ერთად ყველა ცნობადი სახე ფიზიკური პირი ყველა პატრიოტი ყველა ქართული პარტია ყველა ქართული არასამთავრობო ეროვნული სულისკვეთების დადებით ერთად მიუხედავად პიროვნული დაპირისპირების ახაც ჩვენთანაც არის ეს რაღაც ანტაგონიზმი მიუხედავად სიმპათიებისა მიუხედავად ნიჭისა და ტალანტისა ინტელექტისა თუ სქესისა თუ გვარისა თუ კანისფერისა ხო ყველა პატრიოტი დადებით ერთად და ეს უნდა გავაკეთოთ უნდა ჩვენ შევქმნათ ეროვნულ ძალთა საკოორდინაციო საბჭო მე ამას ვიჯახი ბოლო უკვე მე-10 წელია ეროვნულ ძალთა საკოორდინაციო საბჭო თუნდაც ყველაზე მარტივი სახის გაერთიანება სადაც უბრალოდ დავიძებით დარბაზი დავარქვათ თუ გინდათ არავითარი პირობა არ იყოს არავითარი წესდება არ იყოს დარბაზი შეხვედრის დარბაზი სადაც თქვა ორ თვეში ერთხელ სამ თვეში ერთხელ მაინც შევიკრიბებით და ერთმანეთს გავიცნობთ ვიმეგობრებთ ერთმანეთთან ერთმანეთს რესურსები დავეხმარებით ინფორმაციით დავეხმარებით ერთმანეთს აქციებზე გვერდში დაუდგებით ესეც არ არის პატარა გადონის ესე იგი ერთობა და კოორდინაცია და შემდგომში უკვე არჩევნებისას იქ მერე სიმპათიები გაჩნდება უფრო მეტი და შეიძლება განიცდეს მერე საარჩევნო ბლოკი და ეს უფრო მაღალი ესე იგი დონის გაერთიანება იყოს და ასე ხდება საერთოდ და ეს ჩვენი ძლიერი პარტიები უნდა გავაძლიეროთ ეროვნული პარტიები უნდა გავაძლიეროთ და დავეხმაროთ ეროვნულ ტელევიზიებს ეროვნულ რადიოს ეროვნულ გაზეთს აი ამის გარეშე აი ამ სეგმენტის გაძლიერების გარეშე საქართველოს ვერ შედგება გადაგვივლიან და გადაგქვავენ ეს გლობალისტები ხო და საქართველოში რა გოგლი-მოგლი ჩაგვიტარეს შვილები წაგართვეს გაგვიბანძეს გაგვიტატუირეს არა მარტო ფიზიკურად დაგვიტატუირეს დაგვისვირინგეს არამედ სულიერად დაგვისვირინგეს უკვე და ზოგს ვეღარ გადაარჩენ ესე დღეში არის ზოგმა სქესი გამოიცვალა ზოგმა გვარი გამოიცვალა ზოგმა ეროვნება რეები ჩაიგდეს თქვაც მარიც ამიტომ ჩვენ ეს უნდა გავაკეთოთ მთავრობამ თუ კიდე რამე შერჩენია მთავრობის უნდა მოიხედოს ეროვნული ძალებისკენ და შეხვედრები დაიწყოს დაუყოვნებლივ ხვალიდანვე დაგვიძახეთ შევხვდით მე მაგალითად აი ხო არის კარგი გავალებოთ მთავრობას მართლმადიდებელი პარტია ხო არის ქოცების პარტია ვინც არის იქ თავმჯდომარე იქ მე ვიცი ვოლსკი არის წესიერი ხალხი არის პატრიოტები არიან იქ ხო დაგვიძახეთ და დაუძახეთ აგერ მამულს დაგვიძახეთ ჩვენ ქართულ არასაბჭოს გაერთიანებული შეხვედრა ჩვენ არ გვაქვს ოფისი თქვენ ხო ხალხ უზარმაზარი ოფისი გაქვთ საპატრიარქოსთან ხალხო რაღაცა ცხენი გაჭირდება და თვითუნავი შეიძლება დაძინეს მანდ და დაგვიძახეთ მოვათ ვილაპარაკოთ ძალიან ბევრი მამულიშვილი არის ფიზიკური პირი რომელიც არც ერთ პარტიაში არ არის ძალიან ბევრი ქართული არასამთავრობოა კიდე ათეულობით უკვე პარტია ეროვნული შევხვდეთ ვილაპარაკოთ და ესე იგი საქართველოს გადარჩენი გზები რეფორმის ყველა დარგს კიდე შველა უნდა ფარმაციას აგერ ხო ფარმაციით დავიწყეთ ფარმაცია შველა უნდა მძიმე მრეწველობას შველა უნდა სუბუქ მრეწველობას შველა უნდა სოფლის მეურნეობა ხო დაუყულია მცირე ბიზნესი დაუყულია ყველაფერი დაუყულია საქართველოს ყველაფერს უნდა გადარჩენა აი ეს უნდა გავაკეთოთ და რაც შეეხება ბატონ თემურ მე და თქვენ ურთიერთობას ჩვენ ნამდვილად აი ეს თქვენი ტრიბუნა წინვალი ტრიბუნა უნდა გამოვიყენოთ და მეტი მამულიშვილს დაუძახოთ ნამდვილად ეხლა ჩვენ
პატრიოტები ხალხთან მარტო ქართველები კი არ არიან. მე დღეს აზერბაიჯანელებსაც შევხვდი გუშინ წინ და ჩვენო ამ ქვეყნის პატრიოტები არიან ვართო და მე რა რომ აზერბაიჯანულ გვარებს ქართულიც ვიცითო ზოგს უნივერსიტეტი აქვს დამთავრებული ჭიდო თანამშრომლობაში გვინდა ვიყოთ ეროვნულ ძალებთან და გქონდესო მეგობრობაო ჩვენო პატრიოტები ვართო მე მომიყვა ეს ისტორია გადავირიე რამდენი კაცი გმირი ყოფილა ესე იგი საქართველოსთვის თავი დაუდიათ ამ ომში იმ ომში აფხაზეთის ომში ოსეთის სამაჩამროს ომში ხალხო ეს არ ვიცით ეს ჩვენ არაფერი იგივე სომხებსაც აქვს ქართული პატრიოტული ორგანიზაციები, მათაც სურვილი აფხაზებსაც ჩრდილოეთ კავკასიელები დავპატიჟოთ და ეს უნდა ურთიერთობები უნდა ესე გავაცხოვოთ. და ეს ჩვენი მისია, ქართული არასამთავრობისა პარტიების მისია. ჩრდილოეთ კავკასიას აგერ კარგავ ჩვენმა ახალგაზრდებმა რუსული რომ არ იცის, ეს ამხელა ტრაგედია. რა ენაზე დაელაპარაკებით, ნახოთ 1-5 წელიწადში ჩრდილოეთ კავკასიას ფრანგულად თუ ინგლისურად თუ რა ენაზე დაელაპარაკე. საერთაშორისო ენა იყო ერთ-ერთი რუსული ენა. ჩვენ აი ამ რუსული ენის არცოდნის გამო ჩვენ ახალგაზრდობამ აი თევზივით რომ არ უკვე და აზია არ არის ხო? დარტყმაში აღარ არის ამ რუსულში და ინგლისური არის ვერ ისწავლეს და რუსული არ ასწავლეს და აბსოლუტურ იზოლაციაში აღმოჩნდით. პრაქტიკულად ჩრდილოეთ კავკასია ჩვენ დაკარგული გვაქვს უკვე. აი მენტალობით დაკარგული გვაქვს. აენა ვერ ველაპარაკებთ. ეხლა ჩემი შვილები რო წაიყვნენ, იქ ვერ ჩეჩნებს დაელაპარაკებიან, წყაბანდობა აღარებს ვერცოსებს ვერავის. იმიტომ რომ რუსული ენა იყო. თვითონ ჩრდილოეთ კავკასია ის ერთაშორის სალაპარაკო ენა რუსულია ხახო. მათთვისაც საერთაშორისო ენაა ესა. და ლეკეთი ამხელა ის არის ტერიტორია სამი საქართველო გამოიჭრება და ჩვენო ტომობრივისა იქ ერთმანეთს ის კი არის და რუსულად ვლაპარაკობთ ერთმანეთში იმიტომ რომ ერთი ლეკი მეორე ლეკს ხო თქვა როგორც აი მეგრული და სვანურია ხო თუ არ იცი მეგრული და სვანური ხო ვერ ილაპარაკა აისია ესე იგი უზარმაზარი ქვეყანაა ეს ლეკები და თქვენ კარგად იცით რომ როგორი მეგობრული ურთიერთობაა ჩრდილოეთ კავკასიასთან საჭირო სწორედ ნამდვილად ბატონო გიორგი აი სწორედ ჩვენი ტრიბუნა იქნება ეს ტრიბუნა ძალიან საინტერესო გადაცემები გვაქვს ისეთი ხალხი მოდიან სტუმრად ჩაწერაზე წამყვანების ყავს ისეთი საინტერესო პიროვნებები და ყოველთვის ვეცადოთ რომ სწორედ ისეთი ხალხი უნდა იდგეს ჩვენ გვერდზე და გავაერთიანოთ ეს alles რა შეგვიძლია აუცილებლად კი და ვიჟღეროთ და სწორედ ამ ტელევიზიის მიზანი რა არის მიზანი ის კი არ არის რომ თქვენ წამით ჩვენ მოვართ მიზანი არის რომ აი ჩვენ რაღაცა პრობლემას ვიწყებთ და პრობლემაზე საუბარს სწორედ უნდა ვთქვათ ამ პრობლემის გამოსავალიც. იმას კი არ ვამბობთ რომ ჩვენ პრობლემა ყველაფერშია, მაგრამ გამოსავალი ჩვენ ვამბობთ გამოსავალს. ეს გამოდის ვთქვათ ეგრეთ წოდებული ოპოზიცია, რომ ამობენ ოპოზიცია ვართ, ვითომ ოპოზიცია. ისინი ოპოზიცია, საქართველოს ოპოზიცია არ არსებობს. არ არსებობს ესეთი ის, იმიტომ რომ ვიც ნამდვილად საქართველოს გული შეჭრილად ჩვენ არ გვაძლევენ საშუალებას არ არსებობს. აი ამ ჩანაწერს ნახავთ მალე წაშლიან. ურო წაშლიან თვითონ Facebook ცუკერეს კომანდა ადგილობრივი თბილისური და გშლის და არ არსებობს ჩვენზე ამობენ ფაქტიურად ისინი კიდე საერთოდ არ არსებობენ მაგრამ ვითომ და ჩვენ გეუბნებით კონკრეტულ გზას. რა უნდა გაკეთდეს ნაბიჯი რა უნდა გადაიდგას. აი ეს არის პრობლემებზეც ვლაპარაკობთ, მაგრამ შემდგომი გზა ეს არის, აი როგორ უნდა გადაიქცეს. დანარჩენი თქვენზეა ეხლა. პირდაპირ გაზრდით რეცეპტს ესე რომ თქვა და რა უნდა გაკეთდეს და რითი უნდა შეიძლება უშუალოდ სახელმწიფოს. იმიტომ რომ დღეს ეს დრო აღარ არის. რამოდენიმე მითხრა რა, სწორედ ჩაწერაზე სხვადასხვა ტელევიზია. ეხლა რატო ეუბნებიო რა უნდა გააკეთოს? კაცო ჩვენ რომ მოვალთო მე ჩვენ გავაკეთოთ. ბიჭო მე რომ ჩვენ რომ სამშობლო თუ აღარ იქნება საქართველოს და ქართული აღარ იქნება რა უნდა გავაკეთო? დღეს გეუბნებით რომ რა უნდა გავაკეთოთ და როგორ შეიძლება გავაკეთოთ. ჩვენი საერთო ამით იწურება აუცილებლად ჩვენ შევხვდებით ბატონო გიორგი იქნება ჩვენთან ხშირად კიდევ დავილაპარაკებთ გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით და საინტერესო თემებზე გვიქნება კიდევ ჩაწერილი საუბარი და სტუმრების მიყოლებიან ისეთი რომ ნამდვილად დღეს დაგაინტერესებდა ჩვენ ტელემაყურებლებს რომელიც პირდაპირ ეთერში გადის პროფილზე TV მამული, ხოლო გვერდი გვაქვს TV მამული ქართულადაც წერია და YouTube-ზე ითვირთება ხოლმე ყოველ შაბათ-კვირას წელი კვირის მასალა. ასე რომ გვიყურეთ
მოგწერეთ, შეგიძლიათ პირადშიც მოგწეროთ, შეგიძლიათ გადააზიარეთ მეგობრებო, ეს ჩანაწერი გადააზიარეთ რა. მე კაი საქმეს გავაკეთებ ერთად ყველა, ერთად გავაკეთებ ყველა კაი საქმეს. მადლობთ ყურადღებისათვის. მომავალ შეხვედრამდე.